გამოქვეყნებული და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები ყოველდილით ქართულ დილაში რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია 8 საათსა და 5 წუთზე აფხაზი თავად ანჩაბაძები ესენი თავიანთ ტიტულს სამეგრელოშიაც ესე ინარჩუნებდნენ დაახლოებით დასახლებული არიან 19 საუკუნის დამდეგს გრიგოლ ანჩაბაძე ეს ანჩაბაძე ეს არის ეკატერინე დადიანი ცოლმები არიან ამათი შვილები 10 შვილი ყავდათ ამათ 10-დან თითეული დაკავშირებულია დიდ ისტორიასთან უფროსი შვილი დავით დადიანი ას დაუმთავრებია ქუთაისის გიმნაზია შემდეგ სწავლა გაგრძელებია მოსკოვის უნივერსიტეტში დაუმთავრებია იურიდიული ფაკულტეტი კანდიდატის ხარისხით 5 წელი ის მოღვაწეობდა პროფესორის პასოვიჩის თანაშემწე იყო 1871 წელს გადმოსულა საქართველოში და ილია ჭავჭავაძის მოწვევით თანამშრომლობდა ივერიას. დაახლოებული იყო როგორც ილია ჭავჭავაძეს, ისე აკაკი წერეთელს, ვაჟა-ფშაველას, ბატონო ჩემო, ნიკოლაძეს, გიორგი შერვაშიძეს, პეტრე ანჩაბაძეს და სხვებს და სხვებს სახელმწიფო მოღვაწეებს, ქართველი სახელმწიფო მოღვაწეებთან იყო ძალიან დაახლოებული. ამათი შვილი, ვარლამ ანჩაბაძე ვარლამ ანჩაბაძე ასევე დამთავრებული ჰქონია ქუთაისის გიმნაზია. შემდეგ 1924 წლის 29 აგვისტოს საქართველოში ცნობილი აჯანყების დროს ყოფილა დარჩენის თემის ეროვნული დემოკრატიული პარტიის აჯანყების კომიტეტის თავმჯდომარე დაურჩევია. ბარაბატია აჯანყება ხო ჩავარდა. ბარაბატიას კომუნისტებმა ჯერ გადაასახლეს მანია და ვარლამი ძმები ორივე რო დაბრუნდნენ. იქიდან მაშინ 27 წელს ამკაც გაუხსნეს თავისი დამსახურება ბრწყალებში, რომ ის აჯანყებაში მონაწილეობას ღებულობდა და 37 წელს მეტეხის ციხეში დახვრეტილი იქნა. ხოლო 52 წლის შემდეგ გორბაჩოვის ხელისუფლების დროს ასე მახსოვს, რომ 1990-იანი წლების ბოლოსათვის ეს კაცი რეაბილიტირებული არის. თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე მოგძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.